October იმისთვის არ არის რომ თავი მოვიწონოთ პირველ რიგში იმისთვის არის რომ თავი დავიცვათ ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილმა რაჭის მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა სააკაშვილის თქმით ცალკეულ ძალებს სურთ წარსულში დაბრუნება და იმის დანგრევა რაც აშენდა პრეზიდენტის განცხადებით მათ დასანგრევი ობიექტების გრძელი სია აქვთ ჩამოწერილი ახლა გვაქვს არჩევნები ოქტომბერი იმისთვის არ არის რომ თავი მოვიწონოთ პირველ რიგში იმისთვის არის რომ თავი დავიცვათ თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას ვერთ მარკნას წარსულის უკან მოუბრუნება იმიტომ რომ ისინი პირდაპირ გვეუბნებიან გვინდა წარსულში წასვლა განაცხადა მიხელ სააკაშვილი. თავმოყარება ღირსება ერთიანობა და მედგარის სული, რომ ჩვენ აუცილებლად მიიღოთ დაწყებული ოქტომბერი, ეს უბრალოდ ის კი არის, რომ თავი მოვიწონოთ. პირველ რიგში იმისთვის, რომ თავი დავიცვათ, თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას ღმერთ მარკნას წარსულის უკან მოუბრუნებისკენ, იმიტომ რომ გვეუბნებიან ისინი, რომ პირდაპირ გვეუბნებიან, რომ გვინდა წარსულში წასო, პირდაპირ გვეუბნებიან, რომ უნდა დავანგრიოთ მარტო შუშის ხედი კი არა თბილისში. სიარი გრძელი, აი ხა გავხსენი იუსტიციის სახლი ახალციხეში. შემდეგი ამ სიაში არის პარლამენტი, პარლამენტი უნდა გაუქმონ ქუთაისში, შემდეგი სიაშია იუსტიციის სახლები, იმიტომ რომ აღიზიარებთ, იმიტომ რომ მათი კორუმპირებული ჩინოვნიკებისთვის იუსტიციის სახლი არის პრობლემა, იმიტომ როგორც კი კორუფცია დაბრუნდება თავრობაში, კორუფცია დაბრუნდება პოლიციაში, კორუფცია დაბრუნდება ყველა სამსახურში, კორუფცია დაბრუნდება საავადმყოფოებში. Коррупция დაბრუნდება სოფლის უბნის ქუჩის. Ауდეთ ქვეყნის საქმე, ქვეყნის საქმე.